Îmi spui că mamă mă rebeli, smot chunep, sub prometat, moer conda, online shopping, gamardi, un extra gym site, este design de structura ganahla. Oricel este indat ca boli să acme online gari de visipce și șeta o zebit pazar să sustat mașin gamucenda, roța pandemia urială pași distanțe urșie scrită pe smot chunep, gansa cu trebit gaizer de e-commerce, scarbor bala și cumva sa cu tare mușa opișe pe sebi scriterul, mamă mă rebeli zbednire pe gansa sva. Esparte usac mea rares. Ce ai zbebait cu scava lazer tu ad misah cebe criteriul mitskia, ra ca să rebit stilops cliente bis gulis garis gareba se extragist umrebi gotulen upromets ganahlebuli webgwertan dakavshirebit anzor matskava extragist direktori da kakutse chikidze produktis ganvitarebis khemtsvaneli kuertebian mogisavebit adloba mitsrom khartinden chventan ertat mogisavmebit mikharia tveni masmizloba am rangshi megon chveni pirveli shekhvedra da intervyu zarmatoebs gisurob da qoloperi sauketso extragist magram visargeblev anzor am shemtkhovit Când pirul kitho a stăuit ca pe mitomrom, ce am tuit da, s-a cum ai îndilis, ma porabla bistuit să se cneva este, odaze, ahale, am bavit, am rang și pirul trebuie n-am două tarare, am din nimeni tuiare, upe, tu în hemzonel, o textragi, smagram, rari se extragi, e sa interesul i cneva, pirul pirizgan musmena, dar a servise stau azul și zbazars. Tilam și dobis, mogă să mă vin, ghidever, tel, mogă să mă vin, ma porabla. Extra diaris, ძალიან მოკლედ რო თქვა, ყველაფრის მაღაზია თქვენს მობილურ ტელეფონში ან კომპიუტერში, სადაც შეგიძლია შეიძინოთ ყველაფერი, რაც გაგიხარდება, დაწყებული საახალწო ნაძვისგან თუ საახალწო საჩუქრებიდან, გაგრძელებული ნებისმიერი ტექნიკით და რავი დასრულებული ბენზინის ხერხით, რავი, ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ, რაც გაგიხარდებათ ექსტრაჯიზე, რასაც ძალიან სწრაფად ჩვენი გუნდი სახლში მიერთვის მას მოხმარებას ვინ შეიძლება რა ანუ დაანონს და განახლებული ექსტრაჯი გუშინდელი საღამოდან მოყოლებული ვიდრე თქვენთან და კაკუცასთან შეხვედრისთვის ემზადებოდით რა რას წარმოადგენს ეს სიახლე რასთან გვაქვს საქმე ანუ პარალელურად მიდის ახლა ვიდეოები თუ რას თავაზობს ეს ყველაფერს მაგრამ რატო გადაწყვიტეთ განახლება განახლება გადავწყვიტეთ შემდეგი მიზეზით, რა საქართველოში ონლაინ კომერციის განვითარებას დაუთმე ძალიან ესეთი დიდი დრო და გადავწყვიტეთ რომ გაგვევითარებინა ბევრად სერიოზულად ვიდრე იყო აქამდე. განახლებამდე ვიყავით ერთ-ერთი ონლაინ კომერციის პლატფორმა და გადავწყვიტეთ გავხდარიყავით ყველაზე მაგრები და ამაზე კაკუცა მოგვიყვება როგორ დავხდით. რა თავარი რითიც გაწყვეტ რომ მაგრები ყოფილიყო ანუ მომხმარებლის კმაყოფილება ვახსენე მე და ალბათ ეს არის ამოსავალი მაგრამ ამის მიღწევა ყველაზე რთული ახლა და ამიტომ გზა მაინტერესებს როგორ აპირებთ შედეგის მიღწევას რომელიც ალბათ ყველაზე მაგარ პლატფორმა დააქციევს. BMG-ის გუნდისთვის ai vin să iam la gata zilele pe produse să câte să cartofiul și cerjirul, dar mai ale regiunii și că câte vei canvitare bis, chemzganele companiei pșiare, iar tete colaze nișunelovane figura. Binda gîtra trato. Și un titon az mudmi rutine pșiuar, cartofiul da. Tcoen guntan e tăt carti să dăm iane vin să scot miu cavart tăsi aclev și tavazove. Nu ți-a dat Când zrauzul bila de rând cu atâta araușa, si hiperactivul e o gol, tu zdrepi roli de arat, am zis lui Snop Magram, ai hai me digua că rogu et cuit meț, romes da anul sa kide cenzorma, ratul gada cuit, te sam bau. Ibatono, mogi sa mă bit, kide vert hell, ne vei sa mă bit, kide sma pune bels. Am sa valit certe lui Rogor Square Senda, da, arșei le baru am Square Dia Uarot, rat cu am daris, samo hmare blogam o stile bis, asa tot ca un job se ba, mitoroi saris. Ყველაზე მთავარი, რასაც ვემსახურებით, ხო ეგრეთ წოდებული user experience და customer experience. მიზეზის და მიზანის სწორედ ეს იყო, ანუ გაუმჯობესება. ჩვენ პირველ რიგში მოусმინეთ ჩვენს მომხმარებელს. ამ მთელი ამ ხნის განმავლობაში რაც კი კომენტარი და უკავშირი დაგროვებია, ასე ვთქვათ, გავაანალიზეთ, შევაჯამეთ და ამაზე დაფუძნებით დავგეგმეთ ეს განახლება. Შევარჩიეთ ანუ შესაბამისი დრო, რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ, ეფექტური ყოფილიყო შემდეგ ის შედეგი, რითიც გავიდოდით ასე ვთქვათ, ჩვენს მომხმარებლებთან და გავაკეთეთ ეს განახლება, ანუ სამთვის განმავლობაში ასე ვთქვათ, ვაკეთებდით ამ განახლებას და 2 სექტემბერს
უკვე ჩაუშვით განახლებული ექსტრა. Ეს ეხება დიზაინს, სტრუქტურას, შიდა მომსახურების თქვენ სტრუქტურას, ანუ როგორ მივიდეს მომხმარებლამდე პროდუქტი, აი რა ნაბიჯები გაიარა ექსტრაჯიმ განახლებამდე. Რა იყო ის წერტილები, რაც ექსტრაჯი ხო არ არის მხოლოდ საიტი, ან მხოლოდ საკომუნიკაციო წყარო მომხმარებელსა და ამ შემთხვევაში გამყიდველს შორის, ხო? Ანუ ბევრი კომპონენტისგან შედგება. Აი რა იყო მთავარი წერტილები, რაშიც გაწყვეთ, რომ ტრანსფორმაცია გვჭირდება და შედეგი, რომელიც დადგა, რა რასურად გვაწლებს დღეს? Კი ბატონო, ანუ ბევრი, ასე ვთქვათ, ნაწილისგან შედგება ეს ყველაფერი. Ნაწილი არის, რასაც მომხმარებელი უშუალოდ ხედავს, არის ასევე, რასაც შეიგრძნობს, ესე ვერ ხედავს, მაგრამ ასე ვთქვათ, გრძნობის დონეზე, ანუ განარჩევს, ანუ კარგი იყო ეს გამოცდილება თუ ცუდი, და არის ამის უკან რა პროცესები დგას თლიანად, რომელიც უნდა დაიყოს აუცილებლად ნაწილებად, რომელიც უშუალოდ ციფრულ პროდუქტს ეხება, ხო? Ანუ როდესაც მომხმარებელი შემოდის ექსტრა ჯიზე, იქიდან დაწყებული, ანუ როდესაც ეძებს პროდუქტს, შეარჩევს, გადაწყვეტილებას მიიღებს, იყიდის და შემდეგ უკვე მთელი ეს პროცესი, რომელიც უკან დგას ამის, რომ დამუშავდეს ეს შეკვეთა, სწორ დროს მიეწოდოს, დროულად მიეწოდოს და შესაბამისი მხარდაჭერა გაუწიოთ საჭიროების შემთხვევაში ამა თუ იმ მომხმარებელს. Ანუ თვითონ განახლებაზე ალბათ უნდა ვთქვათ რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი, რაც ყველაზე, ასე ვთქვათ, დიდ ეფექტს აძლევს ამ ყველაფერს. Პირველ რიგში, ანუ ჩვენ შევეცადეთ მაქსიმალურად უფრო სუბუქი და სუფთა გაგვეხადა ამ თვითონ ექსტრაჯის პლატფორმა, რომ მომხმარებლისთვის გაცილებით უფრო სასიამოვნო და ნაკლებად დამღლელი ყოფილიყო შოპინგის პროცესი. ამასთან ერთად ჩვენ ვიმუშავეთ, ანუ საძიებო სისტემაზე, ანუ უფრო მეტი აქცენტი დავსვით, ასე ვთქვათ, საძიებო ველზე. უშუალოდ საძიებო სისტემა, ასე ვთქვათ, დავაჭკვიანეთ, რომ უფრო მარტივად შეეძლოს მომხმარებელს მისთვის სასურველი პროდუქციის მოძებნას და აღმოჩენას, მოდი ესე ვთქვათ. ხო, გავაუმჯობესეთ, ანუ კატალოგი უშუალოდ და ვეცადეთ უფრო ეფექტურად შეგვეთავაზებინა ის პროდუქცია და ანუ მახსენა, რომ ძალიან ფართო ასორტიმენტია ექსტრაზე. დღეს რამდენი პროდუქტი არის ექსტრაჯიზე და რამდენი ბრენდია? Ეს არის 100,000-ზე მეტი პროდუქტი, 500-ზე მეტი მაღაზია არის ჩართული ამჟამად. იმასაც მინდა ერთს მეც ვიპასუხებთ რა იმ ნაწილზე, რა იყო ცვლილება რა. ცვლილება ქალკუცამ როგორ ჩამოაყალიბა ვებსაიტის, იყო უბრალოდ მომხმარებლიდან წამოსული ფიდბექის გათვალისწინებით, მაგრამ კულტურული ცვლილება იყო მთავარი რა. ანუ ჩვენ ამას ვაკეთებთ, ანუ მომხმარებელი ჩვენც არ არის რაღაცა უცხო ადამიანი, ვინც გაივლის და მე აღარასდროს აღარ ნახავთ. მომხმარებლები ვართ ჩვენ, ჩემი კოლეგები და ჩვენი გუნდი რა, და ჩვენ ვაკეთებთ ამას ჩვენთვის და ჩვენი მეგობრებისთვის, სხვადასხვანაირი ახლობლებისთვის, როგორებიც ზოგი არის უხასიათო, იმასაც უნდა მოვერგოთ, ზოგი არის ძალიან კარგი ხასიათი აქვს, ზოგი სწრაფი არის, ზოგი ნელია და აი ამ მეგობრების ხასიათის ვითვალისწინებთ და აი ჩვენს პრეტენზიებს ვაკმაყოფილებთ. ანუ ჩვენ ამას ვაკეთებთ ჩვენთვის და ჩვენი მეგობრებისთვის. ანუ ამ განსხვავებულ მომხმარებელს რისი მოლოდინი უნდა ჰქონდეს ექსტრაჯიზე შესვლის შემთხვევაში? რა დროში, რა ხარისხის, რა არჩევანს დაახვედრებს ექსტრაჯი და მეორენაირადაც დავსვამ კითხვას, ანუ მეგობრებისთვის გაკეთებული ექსტრაჯი იქნება ნომერ პირველი, ის რაც მიზანი გახდა და ერთ-ერთი მიზეზიც მათ შორის განახლებისა? რა თქმა უნდა, მეგობრებისთვის მე არ ვიგულისხმე, რომ მართლა ჩვენი მეგობრებისთვის ვაკეთებთ. ვიგულისხმე, რომ ვაკეთებთ ისე, როგორც გავაკეთებდი ჩვენს ყველაზე ახლო მეგობარს და გახდება თუ არა ნომერი პირველი. ანუ ამასაც შეეხება, აი თავი არის ისე, მომხმარებელი იგზნოს სამართლიანობა თავისი ხედვიდან რა, რაც იმას ნიშნავს, რომ ექსტრაჯისთან დასრულებული ყველა ურთიერთობა მომხმარებლისთვის, თქოს რომ ეს იყოს სამართლიანი, ეს იყოს ძალიან, ანუ მე მომწონს ზუსტად ის, რაც ექსტრაჯიმ გამიკეთა. Და ამას ვაკონტროლებთ უკვე 1000 ჩვენი მომხმარებელი ეხლა დამემოწმება მაგაში, იმიტომ რომ ურეკავთ და ვეკითხებით, როგორ მოგეწონათ ექსტრა. თუ ვინმეს რამე არ მოწონს, მე იმაზე რა ვიცი, ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ეგეთი რაღაცა აღმოფხრათ, მაგრამ 92%-მა ბევრი ხალხიდან 1000 კი არა, 1000-ობით 92%-მა დაგვიწერა ცხრიანი ან ნათიანი NPS scores, თუ გამოვიყვანთ, გამოგვივიდა 90. ჩვენთან შეხვედრის მომზადებისას გალტენ ტაგარტის კოლეგებსაც ასეც გავეცანით 2020 წლის მდგომარეობით. B2C online სავაჭრო პლატფორმებს შორის ისედაც ყველაზე დიდად არის მიჩნეული ეს კვლევა, რომელიც ოფიციალურად დევს.
აქამდე მოსასულელიც იყო. Da, მეორე მხრივ აქამდე მოსვლას მაინტერესებს ერთის მხრივ ანზორ ქაქუცა და მეორე მხრივ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება 2021 წელი რა იქნება, იმიტომ რომ პანდემია ყოველთვის გონია რომ ამ ტიპის პლატფორმებისთვის არის მისწრება. ეს მთლად ესე არ არის. Მე რასაც საბოლოო ჯამში ბიზნეს მოდელს შევხედე, კაცმა არ იცის იმ ზიარჭურჭელში უფრო მეტი გამოწვევა არის თუ მოთხოვნა. ასე რომ შესაბამისად მინდა პირველი პირებისგან ვიცოდე ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რასთან გვაქვს საქმე და 2021 როგორ აფასებ თქვენ პირადად. ერთვით 2020 წელს გალთენთა გარდის კვლევაში ნამდვილად წარმოჩენილი ვართ როგორც პირველი B2C პლატფორმა. Თუმცა მთელი ელექტრონული კომერცია 2020 წელს იყო მთლიანი საცალო ვაჭრობის 1.1%. ანუ პრაქტიკულად არაფერი არ ყოფილა, ძალიან პატარა იყო და იქ პირველობა დიდად ანუ არაფერსაც არ ნიშნავდა, იმიტომ რომ თავი არის ეხლა, რაზეც მუშაობთ, რომ ფიზიკური შოპინგის ჩვევა გადავაქციოთ ონლაინ შოპინგად და ამით მერჩანტებს, ანუ სხვადასხვა მაღაზიებს გაუიაფოთ გაყიდვის არხები რა, იმიტომ რომ ონლაინ გაყიდვა ბევრად იაფია ვიდრე აი იქი რა შენობები აი რაღაც ბევრი რაღაცები გააკეთო, ამიტომ უიაფებთ მერჩანტებს და 2020 წელზე რო გითხრათ, მოკლედ ძალიან პატარა იყო ონლაინ კომერცია მთლიანად და იქ რო გითხრათ, ძალიან ვეჯიბრებოდით ერთმანეთს ელექტრონული კომერციის პლატფორმები, არ მთავარი იყო რომ გავზდილიყავით რა. 21 წელსაც შეეხება, გვაქვს ძალიან დიდი ზრდა იანვრიდან მოყოლებული, რა ვიცი 600%-ზე მეტით გავიზარდეთ და კიდე ვიზდებით, ანუ მაგალითად ივლისი რო სექტემბერს შევადარე, იყო 100%-იანი და ორჯერ მეტი ვიყავი სექტემბერში ვიდრე ივლისში. Da, სექტემბერში არის რა ქვია, წლევანდელი წელი ძალიან კარგად მიდის მაგნაწილში. მომავალს რაც შეეხება ელექტრონულ კომერციას, ანუ ევროპის საშუალო არის იგივე მაკლევიდან 12% total retail spending-ის, ანუ ისა სრული მთლიანი საცალო ვაჭრობის და მაგას უმიზნებთ, რომ ჩვენც მან ვიყოთ და მე მე მაგ 12-ში ვიყოთ უკვე ნომერი 1. აზურ მინდა რომ ერთი კითხვისთვის კიდე შემაჯამებელისთვის გამემზადოთ. მანამდე ქაქუცამაც რომ თქვას, თვითონ ინდუსტრიის ზრდაზე მინდა გითხოთ. თქვენ მიღმა ექსტრაჯისა, რომელიც ისედაც ფართო სურათია, მისი პროდუქტებიდან და ზომიდან გამომდინარე, თქვენ ხედავთ და უყურებთ და პასუხსაგებთ დიდ სურათზეც. სადაც სამ შემთხვევაში უკვე კომპანიის წიაღიდან გამომდინარე ატარებთ ექსტრაჯის ცხადია ტოპ მენეჯმენტთან ერთად. რაც ხედავთ აი მიმართებებიდან გამომდინარე, რაზეც ბატონი ანზური საუბრობდა, იგულისხმება თვითონ ინდუსტრიის ზრდა. კარგია ექსტრაჯის მაგალითი და ცალსახად აღნიშნვის ღირსია 600%-იანი ზრდა, მაგრამ ინდუსტრიის განვითარებისთვის რა არის საჭირო საიმისოთ, რომ მოხდეს რეალურად და დაჩქარდეს? თქვენი აზრით მაინტერესებს და მე ანზორსაც მოუსმინე. აქ მინდა ერთ რაღაცას გაუსვა ხაზი, რომ ექსტრაჯის განვითარება თავისთავად ამ ინდუსტრიის განვითარებას უწყობს ხელს იმ თვალსაზრისითაც, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ რო სანდოობას უზრდით ჩვენ მომხმარებლებთან, ხო? ანუ ეს მიმართება ინდუსტრიის მიმართ. ადამიანი, როდესაც ვთქვათ, სხვა თუნდაც რაიმე ნიშურ e-commerce ვთქვათ საიტზე მოხდება, ხო? აი ეს სანდოობის მომენტი რაღაც უფრო მეტად შეიძლება გაყვეს მინიმუმ ექსტრაჯიდან, თუ საპირისპიროში არ დარწმუნდა, ანუ მაშინ ესე რომ ვთქვათ, უფრო მეტად კარგად არის და დადებითად განწყობილი e-commerce-ის მიმართ, იმიტომ რომ ეხლა ცოტა წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, ბევრ შეიძლება არ კონდეს მაინც და მაინც ისეთი კარგი, ასე ვთქვათ, ემოციები გამოყოლილი პირველი სოკო კომპანიები გაიხსენეთ. ანუ ბევრი სხვადასხვა დრო შეგვილია შევადაროთ, თორსა ეს არ იყო ასე ვთქვათ, ეს მომსახურება მოწოდების სიმაღლეს. შესაბამისად, პირველ რიგში ეს რაღაც ნდობის განცდა უნდა გაჩნდეს ამ ასე ვთქვათ გარემოში იმისთვის, რომ კიდე მეტად ბიძგი მისცეს ამ ინდუსტრიას, ხო? ეს მხოლოდ ასეთ მოთამაშეებს შეუძლია. დიდ წილად მე ესე მგონია. ეს მოდი ასე ვთქვათ, რაღაც ჩვენი როლიც არის და შეიძლება ტვირთიც იყოს რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ანუ ჩვენი გუნდიც და თლიანად ასე ვთქვათ, კომპანია დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ ამას თლიანად საქართველოსთვის, მოდი ასე რომ ვთქვათ. მადლობა. და მიმედია მე უკვე რეგიონისთვისაც და ჯერ შინაურებს მივხედოთ. ჯერ სახში და მერე ვნახოთ. აზო გისმენთ. მოკლედ კაკუსას შეთანხმები რა, რომ ეხლა ჩვენ ისეთ ფაზაში ვართ, რომ განა თავიდან ვიწყებთ და ვაცნობთ ადამიანებს, არამედ
veumnevit adamianebs, ro is rats adre gavapuchet, egre agar gavapuchet, imito ro anu mat choris anu sva kompaniebtan ertad chvens daushvit, anu ra vaghiarebt, chvens daushvit es toma da imito ro ra mitanis dro 5 dge tbilisi zalyan bevri ari. Ekha shegamtsiret meore dges uke 80% meore dges mitanili gvak tu arari rtuli shekveta. Bevri pirlo dges ve mitanili gvak shekvetidan kide da vakult ai procesebis dachkareba da iseti seamless procesebi momkhvarebs ro ekneba mere uke mikhteba ro is kargi ari martevi ari upro ra vidre sadra tsakhvide benzin chaska chaitsva satsopshi idge magaziashi mere itsvalo da shemdeg martevia daachiroken mogitane zalyan bevri problema saguarebs ra da gavitarebistvis ert-erti gamotsveva ari kide is ro საქართველოს პატარა ქვეყანა არის მოსახლეობის რაოდენობიდან გამომდინარე ერთი 100 მილიონი კაცით მეტი რო ვიყოთ გაცილებით უფრო მაგრა გავითარდებოდით და ეს არის აქედან გამომდინარე უკვე ამ მერჩანტებს მაღაზიებს შემოაქვთ ცოტა პროდუქცია და იმის განაწილება სწორ ადგილებში არის ცოტათი რთული ხოლმე რა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს მაღაზიები ჩვენი მეგობრები ჩვენი პარტნიორები ვინც არიან ონლაინ მიმართულებით იყვნენ მზადრო ეთანამშრომლონ ელექტრონულ კომერციის პლატფორმას კარგად რო რავი დროზე გაატანონ დროზე იმასაკეთოთ რომ ჩვენ როგორ იმაზეც ვართ ტემზეც ვართ ეგეთ ტემზე გამოყენო რომ მომხმარებელი იყოს საბოლოოდ ძალიან მე მინდა რომ ვგითხო და ამას ანუ ერთი არის მომხმარებელი რომელსაც უნდა გაეზარდოს მოთხოვნა და შესაბამისად გაიზარდოს ბაზარი და მომსახურებაც სხვა ეტაპზე შემდეგ გადავა ანუ ერთმანეთს გაასწრებენ და მოკლედ დაეწევენ მეორე არის მომხმარებელსა და იგივე ამ პლატფორმას შორის პროდუქტის შემთავაზებელი ამ ნაწილშიც ისეთივე გამოწვევა გვაქვს როგორც მომხმარებელთან მიმართებით, ანუ პანდემიამ აქაც ვერაფერი გააკეთა, რომ ადამიანებს ჰქონდათ თუ ენთუზიაზმი პირიქით მოთხოვნა, რომ ონლაინ პლატფორმებიდან ყიდნენ საკუთარ პროდუქტს. იცით როგორ არის? პანდემიამ აი როგორც გიორგი თქვა, პლუსებიც გააკეთა, კარგიც გააკეთა. პანდემიამ ისიც გააკეთა, რომ გარკვეულ მომწოდებლებს საერთოდ აღარ ჩამოაქვთ იმდენი პროდუქტი, რამდენიც ჩამოქონდათ, შესაბამისად ასორტიმენტიც შეუმცირდა, თუმცა მეორე მხრივ მაგნატილმა ბევრად მოეხმარა რა, იმას რომ ონლაინ გადმოსულიყვნენ და ბევრმა თავის პროცესები რაღაცნაირად გადააკეთა ისე რომ მოარგო ონლაინ კომერციებს რა, ანუ ძალიან ბევრი პარტნიორი ძალიან მაგრად გამუშავება და ანუ სხვებსაც მიმაშველით აქვს მოდმივი education, მოდმივად იმაში ვარ თქვია. ცდილობთ რომ განვავითაროთ, ვასწავლოთ, მოвихმაროთ და მოკლედ ვანახოთ რომ ეს არის მათთვის მართლა ძალიან მაგარი და ყველაზე იაფი გაყიდვების არხი რა და ის არის ოკეი რავი მაგაზე მეგობრებო არ მოგვაგულოთ ამბები და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. სასიამოვნო იყო ანზორ ხილვა კიდევ ერთხელ ანზორ მანცკავა მეგობრებო ექსტაჯის დირექტორი და ჩვენთვის სასიამოვნო იყო გაცნობა და საუბარი ქაქუცა ჯიქიძესთან. იგი პროდუქტების გამითარების ხელმძღვანელი გახლავთ ექსტრაჯის წარმატებებს უსურვებ კომპანიას და მის გუნდს. სხვადასხვა რაც გაგიხარდებათ, ნახეთ ექსტრაჯიზე და დანარჩენ გამოცდილებაზე მოგვიანებით თქვენი შეფასებები მოგწერთ, ჩვენ გადავამოწმებთ დანარჩენს შემოწმება თავად ექსტრაჯის შემქმნელები და მისი მენეჯმენტის წარმომადგენლები, როგორც გითხეს და დაგვიდასტურეს. მადლობა კიდევ ერთხელ.